მასიური შეტევა, ძალიან კომბინირებული მასიური შეტევა, ძალიან დიდი ხანია არ გვაწვავს. ბოლომდე თვალს ვადევნებდით, საერთო წინააღმდეგო თავდაცვამ საკმაოდ კარგად იმუშავა, მაგრამ სამწუხაროდ უკრაინას არ გააჩნია იმდენი საშუალება, რომ მთლიანად სადაფაროს. დამოკიდებული ვართ უკვე ევროპაზე ამ კუთხისათვის. თავიდან რაღაც ერთი კვირის განმავლობაში ორ აეროდრომს შორის, ეს არის ენგესის აეროდრომი სარატოვი და ოლენია მურმანსკის ოლქში, ყოველდღიური ვარჯიშები ქონდათ, გადაფრენები ქონდათ უფრო სტრატეგიული ავიაციის. ეს არის 195 M და 160, რომლებიც არიან მატარებლები ისეთი რაკეტები, პასტანი რაკეტები, როგორც არის 55. პლუს ამას გუშინ წინ უკვე ზღვაში შეიყვანეს, რვაგენ იყავდათ თავიდან შეყვანილი, ეს რომლებიც ატარებენ უკვე მეორე ტიპის რაკეტებს, ეს არის კალიბრის რაკეტები, ფოსანი რაკეტების კალიბრის და სადღაც ღამე უკვე 12 საათ, ღამის 12 საათის მერე დაიწყეს ჯერ საყიდები კიევში, ძირითადი სამიზნე იყო სამი ქალაქი, ეს არის კიევი, პავლოგრადი, დნეპრი და უკვე შემდეგ ხარკოვი ჩართეს და სადღაცა პირველ საათზე უკვე პირველი ტალღა წამოვიდა, ღამის პირველ საათიდან ორი საათამდე პირველი ტალღა წამოვიდა სავიზრეს მხრიდან კალიბრის სისტემის რაკეტები, ფოსანი რაკეტები. და რასაც მოყვა უკვე სამწუხარო, ყველაზე საშინელი რაც არის უკვე ბალისტიკური რაკეტები, ეს არის ისკანდერ ემი და სამწუხაროდ ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა მათ რუსებმა ბალისტიკურ ისკანდერ ემს დააყენეს კასეტური, ასე ვთქვათ, საბრძოლო წინა ნაწილი, ეს პირდაპირ გამოიყენეს ისეთ ქალაქის მიმართ, როგორც არის კიევი. საყიდები ხდება გადატვირთვა. საყიდების გარდა კიდე არის ესეთი უპირატესად უცნაოები პაროდია, ეს უკვე არასაბრძოლოა, მაგრამ იმიტაციას ქმნის, რომ ეს არის საბრძოლო და იგულებული ხარ უპასუხო და ამ გადატვირთვის შემთხვევაში უკვე ეს ხვრელს ნახულობენ, როცა რომ ზუსტი დარტყმა მიაყენონ. გუშინ წინ, რა თქმა უნდა, ცოტა პატარა მცირე რაღაც პროცენტი შემონაწილეობით შესრულდა ეს ოპერაცია. ეს არის 51 არსენალის აფეთქება. ეს იყო უდიდესი იარაღის საწყობი ევროპულ ნაწილში, რაც კი გააჩნდათ რუსებს. ფაქტიურად აქედან მარაგდებოდა წინა ხაზი, რუსების წინა ხაზი საბრძოლო მასალით. ეს ძალიან ძლიერი დარტყმა მივაყენეთ. პლუს უკრაინის საზღვრების გარშემო უკვე რამდენიმე ესეთი არსენალი ყავს აფეთქებული და განადგურებული გვაქვს და აქედან გამომდინარე ვამბობ, უკრაინა კაპიტულაციაზე არ დავა. საზოგადოება, ჯარი განცნობილია იმისთვის, რომ ბოლომდე დაიცვას თავისი ქვეყანა.